სისტემის ცვლილებაზე სამუშაო ჯგუფის გასვლითი შეხვედრა კახეთში. ღირსების მარშის მოწინააღმდეგეების აქცია რუსთაველის გამზირზე, როგორია მხარეების სამომავლო გეგმები. პრემიერის შეხვედრა ბიზნესასოციაციის წევრებთან და საკითხებზე მსჯელობენ შეხვედრაზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. რუსთაველის ეთერში გიორგი გაბუნიას მონოლოგთან დაკავშირებით შეფასებები დილიდან კეთდება. მმართველი გუნდი მომხდარს ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ მიზანმიმართულ პროვოკაციად აფასებს. შეგახსენებთ, რომ გუშინ გაბუნიამ გადაცემა რუსულ ენაზე დაიწყო და რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინით მისამართით უცენზურო განცხადებები გააკეთა. პოლიტიკოსების პოზიციას ანა ბროლაძე გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. პოლიტიკური შეფასებები განსხვავებულია პარტიული კუთვნილების მიუხედავად, თუმცა პოზიცია ერთ საკითხთან დაკავშირებით არის საერთო, რომ მიუღებელია ის ფორმა, რა ფორმითაც გიორგი გაბუნიამ გამოხატა საკუთარი დამოკიდებულება. თუმცა შემდეგ უკვე მსჯელობა არის განსხვავებული ამ საკითხთან მიმართებაში. მაგალითად, დღეს ევროპული საქართველოს წევრები ამბობდნენ, რომ მიუხედავად იმისა, ეს გამოხატვის თავისუფლება ვინმეს მოსწონს თუ არ მოსწონს, ეს არის მაინც გამოხატვის თავისუფლება, რომელიც ამ ქვეყანაში კონსტიტუციით არის დაცული და უბრალოდ საუკეთესო პროტესტი მიუღებელი აზრის მიმართ იქნებოდა ის, რომ არ უყურო გადაცემას. თუმცა ხელისუფლების გამოხმაურება ამ საკითხთან დაკავშირებით ევროპული საქართველოსთვის უფრო მეტად შემაშფოთებელია, ვიდრე თავად გიორგი გაბუნიას მიერ გამოყენებული ტერმინოლოგია და მისი გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობის ფორმა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ისინი დღეს ამბობდნენ, რომ ისინი მიეჩვევნენ, რომ ხელისუფლება ყოველთვის მათკენ იშვერს თითს და ეს არის კიდევ ერთხელ კარგი მაჩვენებელი იმისა, რომ ხელისუფლება საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის ნაცვლად მუდმივად ოპონენტებზე ცდილობს თითის გაშვერას და პრობლემების გადაბრალებას. დღეს მაგალითად დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე ამბობდა, რომ ის რაც მოხდა და რაც იკადრა გიორგი გაბუნიამ საქართველოში არავის არასდროს არ უკადრია, ყველაზე მტრულად განწყობილი ადამიანების და ოპონენტების მიმართაც კი და ნინო ბურჯანაძე ამ ფაქტში ხედავს კარგად დაგეგმილ პროვოკაციას, რომლის უკანას დგას მიხეილ სააკაშვილი და მისი განცხადებით აუცილებელია, რომ ხელისუფლებამ დაიწყოს გამოძიება იმის დასადგენად, თუ რა იყო ამ პროვოკაციის მიზანი და ვინ დგას უშუალოდ ამ პროვოკაციის უკან. დღეს კიდევ ერთ ოპოზიციონერ ლიდერს ვესაუბრეთ, პაატა დავითაია ამბობდა, რომ მის დამოკიდებულება რუსეთის მიმართ არის ძალიან ცალსახა, ის ხელში იარაღით იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ. გიორგი გაბუნიას განცხადებები მისთვის არის მიუღებელი, თუმცა ეს არის მხოლოდ კონკრეტული კერძო კომპანიის თვითრეგულირების საკითხი, რამდენად ჯდება ის ჟურნალისტურ ეთიკაში, ჟურნალისტურ სტანდარტში და ამის მიღმა ნებისმიერი ტიპის განცხადებები იქნებოდა კონკრეტული გადაცემის შინაარსში და ამ შინაარსის შეზღუდვის მცდელობაში ჩარევად. განცხადება, რა თქმა უნდა, თავისი ფორმით იყო სრულიად მიუღებელი, ოღონდ ეს განცხადება რო იყო მიუღებელი, ეს ამბავი ამოიწურა მას მერე, რაც არხმა ბოდიში მოიხადა და კონკრეტული შეფასებები გაკეთდა. დამოუკიდებელი ტელეარხის რედაქციო პოლიტიკა არის, ვიღაცას შეიძლება მიუღებელი იყოს, ამაზე არსებობს მარტივი პასუხი. არ უნდა უყურო იმ გადაცემას, რომელიც არ მოგწონს, მოკლე დროში, კონცერტირებულად ყველა სახელმწიფო უწყებამ გააკეთეს ისეთი განცხადებები, რომელიც პირდაპირ იყო შეტევა არხის სარედაქციო პოლიტიკას და ეს არის სრულიად მიუღებელი, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ სახელმწიფომ ეს ზღვარი გადალახოს და ჩაერიოს კერძო კომპანიის სარედაქციო პოლიტიკაში. ის რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაზე ხდება მუდმივად ისრების გადატანა, ესეც ჩვენთვის უკვე ძალიან ცნობილი ნარატივია ხელისუფლების მხრიდან და ეს სრულმასშტაბიანი ისტერიკა, რაც ხელისუფლებამ მოაწყო გუშინ ერთი ჟურნალისტის განცხადებაზე რეაგირებისას, კიდევ ერთხელ ჩემი აზრით ძალიან ღიად ამხელს რეალურად რა არის ხელისუფლების დღის წესრიგი. ეს იყო საგანგებოდ დაგეგმილი უმძიმესი პროვოკაცია საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროვოკაციის უკან დიახ დგას სააკაშვილი. სააკაშვილი, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ ხელისუფლებაში პროვოკაციების გარეშე ვერ დაბრუნდება და ის ადამიანები, ვინც სააკაშვილს უჭერენ მხარს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ყველაფერზე წავლენ იმისათვის, რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. ყველაფერზე, მათ შორის ქვეყანაში ქაოსზე, დაპირისპირებაზე და ამის ნიშნები აშკარად ჩანს. იარაღი მიჭირა ხელში, როცა საქართველოს ტერიტორიულ ძალებას ორჯერ ვიცავდი და რუსეთის არმიის წინააღმდეგ რა. მაგრამ ის მომენტები, რაც არჩევნებში ყოველად მიუღებელი არის, იმიტომ რომ ეს არ უნდა გამოვიდეს იმ მომენტებში, რომ სახელმწიფო ინტერესები და არამედ
და მაგრამ ხაზი მინდა აქვე გაუსვა რუსთაველის პოლიტიკა სამოუწყებლო პოლიტიკა საუბარი არის იგივე გადაცემა არჩევნებზე არის დამოუკიდებელი ამ პროცესით და ეს უნდა იყოს შიდა განჯის საგანი ან თითქმის საბჭოს განჯის საგანი და არ უნდა ხდებოდეს სახელმწიფოს მხრიდან ზოგადად. რაც შეეხება ხელისუფლების შეფასებას, მართლ გუნდში ამბობენ, რომ მათი ოპონენტების მიერ გამოთქმული შიშები თითქოს ხელისუფლება აპირებს, რომ შეზღუდოს ვინმეს გამოხატვის თავისუფლება, ეს არ შეესაბამება სიმართლეს და ისინი თავად არიან, მათ შორის გარანტი მედიის თავისუფლების, მათ შემდეგ რაც ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვალა, ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ეს პროვოკაცია, რაც მოხდა, იყო ძალიან კარგად დაგეგმილი. მისი ერთი კონკრეტული ჟურნალისტისთვის გადაბრალება ნაციონალურ მოძრაობას არ გამოვადა, სწორედ ყოფილი ხელისუფლების კვალს მომხდარის უკან მოქმედი ხელისუფლების წევრები და ისინი ამბობენ, რომ მიუხედავად მცდელობისა, ქართული ოცნება არ აყვება შემოთავაზებულ ძალადობრივ დღის წესრიგს და ის მშვიდად გააგრძელებს კვლავაც შეუჩერებლად და განუხრელად დემოკრატიული მიმართულებით განვითარებას, ევროპასთან დაახლოებას, თუმცა საზოგადოებამ ძალიან კარგად დაინახა თუ რა მოხდა და თუ რა დღის წესრიგი აქვს რუსთაველის და ამ კომპანიის უკან, ტელეკომპანიის უკან მდგარ პარტიას. ასეთი იყო დღეს მართველი გუნდის შეფასებები. აღსანიშნავია, რომ დღეს მაგალითად უმრავლესობის ლიდერმა გიავოსკიმ პარტიის ოფისში გააკეთა საგანგებო განცხადება და ის საუბრობდა იმაზე, რომ ხელისუფლება ერთ კონტექსტში განიხილავს ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს, მათ შორის 20-21 ივნის განვითარებულ მოვლენებსაც, თუ როგორ მოხდა ის, რომ რუს დეპუტატი სერგეი გავრილოვი აღმოჩნდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამში და გიავოსკი საუბრობდა იმაზე, რომ არის მცდელობა ქვეყანაში დესტაბილიზაციის, იკვეთება ახალ-ახალი სურათები და აუცილებელია, რომ მათ შორის ხელისუფლებამაც და მათ შორის საზოგადოებამაც გასცეს ამ შეკითხვას პასუხი, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და რა კონკრეტული ინტერესები აქვს მას. გადაბრალება მხოლოდ ერთ ჟურნალისტზე. ეს არის ამ სიტუაციიდან პასუხისგებლობის და სიტუაციიდან თავის დაძვრენის მცდელობა. საქართველო არ გახდება აგრესიული დღის წესრიგის მძევალი და ვერავინ, მათ შორის ვერც რუსთაველი და მისი მმართველი პოლიტიკური ჯგუფი ვერ შეუქმნის საფრთხეს საქართველოს განვითარებას და დასავლეთში ინტეგრაციის გეგმებს. ეს იყო შენიღბული ვითომ პატრიოტიზმით, ვითომ საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვით, მაგრამ სინამდვილეში ეს იყო პროვოკაცია საქართველოს და ჩვენი საზოგადოების წინააღმდეგ. შენ იყო მცდელობა, რომ აქცენტი გადაეტანათ ერთ ჟურნალისტზე, თუმცა ყველამ ვიცით, რომ აქ არ არის საქმე ერთ ჟურნალისტში, აქ არის საქმე იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ჯერ ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში აკეთებდა იმ ყველაფერს, რამაც მოგვიტანა ძალიან მძიმე შედეგები, ახლა იგივეს აგრძელებს ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში ამ პოზიციებიდან. ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც არის უბრალოდ ტრულად განწყობილი სახელმწიფოს მიმართ. ეს არის ამ ყველაფრის გამოძახილი, ეს არ იყო ერთი ჟურნალისტის განცხადება, ეს იყო ნაცმოძრაობის თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგი, რომლის მიზანია მაქსიმალური ზიანი მიადგეს სახელმწიფოს. ბუნებრივია, ჩვენ ამას არ დავუშვათ. უბინძურესი პოლიტიკური პროვოკაცია, რაც რუსთაველის ეთერში იხილა ქართველმა საზოგადოებამ. წარმოადგენს ქართველი სამართალდამცავების მიერ აღკვეთილი სახელმწიფო გადატრიალების ხელახალ მცდელობას, რაც მიზნად ისახავდა საყოველთაო დესტაბილიზაციას, სახელმწიფოთა შორის კონფლიქტის ახალი ტალღის წარმოშობას, საქართველოს მოქალაქეებისათვის ეკონომიკური პრობლემების შექმნას, სანქციების პროვოცირებას. ეს განცხადება პირდაპირ და გარდაუვალი რისკის ქვეშ აყენებს ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც დღეს ცხოვრობენ რუსეთის ფედერაციაში. ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებებს თავდასხმად და ზეწოლად აღიქვამს რუსთაველი, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა კიდევ ერთი განცხადება და ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ მიუხედავად ტელეკომპანიის პოზიციისა, რომ ისინი მაყურებელს უხდიან ბოდიშს, ემიჯნებიან გიორგი გაბუნიას გამოხატვის ფორმას და არაეთიკურად და მიუღებლად მიაჩნიათ მის მიერ გამოყენებული გამონათქვამები. ამის მიუხედავად განცხადებაში აღნიშნულია, რომ არ წყდება განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან და ეს არის თავდასხმა მედიაზე, ასე აღიქვამს ყოველ შემთხვევაში რუსთაველი ხელისუფლების მაღალჩინოსანთა მიერ გაკეთებულ განცხადებებს.
მადლობთ ანა ბროლაძემ გაგვაცნო განცხადებები. განცხადება გაავრცელა საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამაც, მაშინ ნათქვამია. მიგვაჩნია, რომ იმას, რაც 7 ივლისს რუსთაველის ეთერით ვიხილეთ, არაფერი აქვს საერთო სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებასთან. ასეთი ფორმით და შინაარსით აზრის გამოხატვა არაეთიკური და უხამსია. სიცილულის ენის შემცველი ანტისახელმწიფოებრივი და ძალადობის მაპროვოცირებელი განცხადებები სერიოზული საფრთხის შემცველია ჩვენი ქვეყნის და მოქალაქეებისთვის. ამასთან ჟურნალისტის მიერ შეურაცხყოფელი და პროვოკაციული განცხადებების გაკეთება ცდება საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებულ პროფესიულ ჩარჩოებს, რაც ზიანს აყენებს მთლიანად ქართულ მედიას და ახდენს ჩვენი ჟურნალისტების დისკრედიტაციას. იმ ფონზე, როდესაც სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ჩვენი მართლაც ფასდაუდებელი მონაპოვარია, მიუღებელი და დაუშვებელია სწორედ გამოხატვის თავისუფლების სახელით ხდებოდეს მსგავსი ტიპის უხამსი და სახელმწიფოს ინტერესების დამაზიანებელი განცხადებების გაკეთება. კომუნიკაციების კომისია დარწმუნებულია, რომ მედია ჟურნალისტები და მთლიანად საზოგადოება, ვისაც სწორედ ეთიკური, პროფესიული და პასუხისმგებლიანი ჟურნალისტიკა მიაჩნია სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების მაღალ სტანდარტად აქტიურად დააფიქსირებენ საკუთარ პოზიციას და ადეკვატურ შეფასებას მისცემენ რუსთაველის ეთერში მომხდარ ფაქტს. წერია საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განცხადებაში. როგორი უნდა იყოს საარჩევნო სისტემა? უკვე 3 საათია მართველი გუნდი და ოპოზიცია საკონსტიტუციო ცვლილებებზე მსჯელობს. საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმირების საკითხებზე შექმნილი სამუშაო ჯგუფი გასვლით შეხვედრას კახეთში მართავს. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემაა ნულოვანი ბარიერი, თუმცა არა ერთადერთი. მნიშვნელოვან საკითხებად სახალდება საარჩევნო ბლოკების დაშვების და პარტიათა დაფინანსების საკითხების განხილვაც. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას ახლა ღია ეთერში. სალომე, გისმენთ. დიახ, რაც მთავარია, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები დღევანდელ შეხვედრაზე მოსულები არიან საკუთარი წინადადებებით. დღევანდელ შეხვედრაზე პრინციპში ნაკლებად თუ მოვისმენთ აზრს, რომელიც ეწინააღმდეგება 2020 წელს არჩევნების ჩატარებას ბუნებრივი ბარიერის, ანუ 0.7%-იანი ბარიერის პირობებში, თუმცა პარტიების მოსაზრებები არის განსხვავებული, მაგალითად, მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ ასეთ პირობებშიც უნდა იქნას დაშვებული საარჩევნო ბლოკები, თუმცა ასეთ შემთხვევაში, მაგალითად, ბლოკებისთვის შესაძლებელია დაწესდეს ცალკე 3%-იანი ბარიერი. პარტიათა ნაწილი კი ფიქრობს, რომ ბლოკების დაშვება შესაძლოა იყოს კარგი იდეა, თუმცა ეს არ უნდა იქცეს ერთგვარ ულტიმატუმად იმისათვის, რომ არ დაიკარგოს მთავარი მონაპოვარი 0%-იანი ბარიერით 2020 წლის არჩევნების ჩატარება. გარდა ამისა, ძალიან ბევრი საკითხი არის ისეთი, რომელიც საჭიროებს ცვლილებებს არა მაგალითად ქვეყნის უზენაეს კანონში, არამედ საარჩევნო კოდექსში. ასეთი წინადადებები შეიძლება ეხებოდეს მაგალითად ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესს, ან მაგალითად პარტიების დაფინანსების წესს, თუ როგორ შეიძლება იღებდნენ პარტიები დაფინანსებას ან კვალიფიციური სუბიექტის სტატუსს. ამ თემაზეც ოპოზიციური პარტიებს აქვთ საკუთარი წინადადებები, რომლებსაც ისინი დღევანდელ შეხვედრაზე აცნობენ მართველი გუნდის წარმომადგენლებს. პოლიტიკური პარტია, რომელიც გადავა გამოდის ახლა ნულოვანი ბარიერი არ არის 0.67%, მაგრამ თუ 0.67-ს გადავა და თქვა აიღებს ერთ მანდატს, მას კონდეს თუ არა საფინანსო ბარიერი, საუბარიერის ფინანსების მიღებაზე. მე მაჩნია, რომ 2%-იანი ფინანსური ბარიერი უნდა იყოს. ეს პოლიტიკური პარტია, რომელიც 2%-ს გადავა, მაგრამ ის მიიღებს ბიუჯეტიდან დაფინანსებას. მნიშვნელოვანი იქნება პარტიების დაფინანსების წესში ცვლილება, კონკრეტული კოეფიციენტების განსაზღვრა და იმ პარტიების განსაზღვრა, ვინც უნდა დაფინანსდეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ჩვენ დავართ, რომ ეს ცვლილებები განვიხილოთ სერიოზულად, ოღონდ რა თქმა უნდა, ცვლილებები არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც გაუარესებს ოპოზიციური პარტიების მდგომარეობას და დღესაცებული პატარა პარტიების მდგომარეობას იმ პირობებში, როდესაც ქართული ოცნება ისედაც მილიარდერის დაფინანსებაზე არის. ბუნებრივია ჩვენი გადმოსახედიდან ის ვარიანტი, რომელიც სწორედ ჩვენ შევიტანეთ პარლამენტში, საუკეთესო იქნებოდა დღევანდელ პოლიტიკურ მოცემულობაში ჩვენი ქვეყნისთვის. თუმცა ჩემი აზრით, ყველა საკითხი არის მეორეხარისხოვანი იმ ძალიან მნიშვნელოვან მიღწევასთან და გამარჯვებასთან შედარებით, რაც ითვალისწინებს სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიციას, მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი არიან მზად პირველ რიგში მოისმინონ სხვადასხვა წინადადებები, რომლითაც შემოვლენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, კვლავ მოგვიანებით კი წარადგინონ თავიანთი ხედვები, მაგალითად იგივე დაფინანსების წესთან დაკავშირებით, სარეკლამო დროის გამოყოფის წესთან დაკავშირებით და სხვა იმ საკითხებთან მიმართებაში, რომელთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს გარკვეული განსხვავებული წინადადებები. რაც შეეხება ბლოკების დაშვების თემას, ამ შემთხვევაში მართველი გუნდის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც სურს საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრა, უნდა ჰქონდეს მინიმუმ იმის შესაძლებლობა, რომ მოსახლეობის სულ მცირე 0.7%-ის მხარდაჭერის მოპოვება მაინც შეძლოს. მართველი გუნდის წარმომადგენელთა აზრით, ასე უფრო სამართლიანად იქნება ასახული ამორჩეველთა ნება საკანონმდებლო ორგანოში.
ბლოგებთან დაკავშირებით ისეთ რომ მე მაქვს ჩემი პირადი პოზიცია, ბლოკი არის ის ინსტიტუტი, რომელიც 30 წლის განმავლობაში სხვა ფაქტორებთან ერთად რა თქმა უნდა აფერხებდა მნიშვნელოვნად საქართველოში პარტიული სისტემის ჩამოყალიბებას. ნულოვანი ბარიერის პირობებში ბლოგებზე საუბარი არის უბრალოდ არასწორი. აქედან გამომდინარე დისკუსია ყველაფერზე გვექნება, თუმცა კიდევ ერთხელ მთავარია ჩვენ გავაკეთოთ ის, რაც ჭირდება ქვეყანას. გამოჩნდა რომ 0%-იანი ბარიერი რეალურ შანსებს აძლევს ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ ყოველგვარი ვინმესთან მიკედლების გარეშე, საკუთარი პარტიის ან საკუთარი პოლიტიკური პლატფორმის იგნორირების გარეშე თვითონ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში და მოიპოვოს პარლამენტში წარმომადგენლობა. ერთადერთი, ვისაც შეიძლება ეს იდეა არ მოსწონდეს, არის ის პოლიტიკური პარტია ან ის პოლიტიკური ჯგუფი, ვინც ცდილობდა ამ წლების განმავლობაში, რომ ოპოზიციაში ჰქონოდა ექსკლუზივი და მათ გარეშე არც ერთ ოპოზიციურ პარტიას არ მიეღო მონაწილეობა და არ მიეღო მანდატები პარლამენტში. თუ ზოგად სიტუაციაში შევაფასებთ, პრინციპში დღეს თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია ამბობს იმას, რომ ისინი განწყობილნი არიან სამუშაო დისკუსიისთვის და შესაბამისად გამოთქვამენ იმედს, რომ აუცილებლად მოხერხდება გარკვეულ წინადადებებზე შეთანხმება. შეთანხმებისთვის კი მათ აქვს ზუსტად 3 დღე. დღეს ხვალ და ზეგ მათ ექნებათ საშეძლებელო, რომ გასვლითი შეხვედრის ფორმატში იმუშაონ, წარადგინონ საკუთარი წინადადებები და პოზიციები შეაჯერონ. მადლობთ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით მომზადებულ საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატორების ხელმოწერების ნამდვილობა შეამოწმა. კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე 93 დეპუტატის ხელმოწერის ნამდვილობა დაადასტურეს. სხდომაზე ოპოზიციონერი დეპუტატი ღატმა გოგორიშვილი დაინტერესდა, რატომ არ უჭერს ცვლილებას მხარს ქართული ოცნების 8 მაჟორიტარი დეპუტატი. საპასუხოდ მმართველ გუნდში ამბობენ, რომ მაჟორიტარული სისტემის გაუქმების გადაწყვეტილება მმართველმა გუნდმა მიიღო. უმრავლესობაში იმედოვნებენ, რომ ცვლილებებს მაღალი მხარდაჭერა ექნება. საუბარია იმ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომლის მიხედვითაც საქართველოში პროპორციული სისტემა ნულოვანი ბარიერის პირობებში 2020 წელს ამოქმედდება. რატომ არ აწერს ხელს ყველა მაჟორიტარი ქართული ოცნებიდან? ესენი არიან გიორგი ბეგაძე, ბიძინა გეგიძე, ანზორ ბოლქვაძე, ნინო გოგუაძე, პაატა მხეიძე, კახა ოქრიაშვილი, ზაზა პაპუაშვილი, ლადო კახაძე. ქართული ოცნება დროა თვითონ გაერკვეს თავის ამ 14 წევრიდან რამდენი დამატებითი ხმა შეიძლება კონტესტ. თუ გვინდა რომ შედეგიც დადგეს და რომ თქვენ მარილიც მოვაყავოთ გვარემ ამ მადლს, მასინ ჯობია რომ ერთობლივად ვიმოქმედოთ და 2020-ისთვის შევქმნათ შეჯერებული, შეთანხმებული და კონსენსუსზე დაფუძნებული საარჩევნო გარემო. რაც ეხება იმ საკითხს, რომ დანარჩენი უმრავლესობის წევრების მიერ ხელმოწერა რატომ არ იქნა ამ ინიცირებაზე, ეს საკითხი არის ინდივიდუალურად მათი პასუხგასაცემი, შესაძლებელია აქ ობიექტური რეალობა, რომ ფიზიკურად ვერ მოახერხეს, შესაძლებელია იყოს სუბიექტური, თუმცა ეს ეხლა არ არის მნიშვნელოვანი. მოლოდინი გვაქვს, რომ საქართველოს პარლამენტში საავცილებას ექნება მაღალი მხარდაჭერა. თბილისი პრაიდის ორგანიზატორებმა შინაგან საქმეთა და სამინისტროსთან დღეს დაგეგმილი აქცია გააუქმეს. ორგანიზატორების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამი, რომ აქციის შესახებ ინფორმაცია გაჟონა და მათ თითქმის სხვადასხვა ჯგუფისგან ძალადობრივი ქმედების განხორციელების საშიშროება. შეგახსენებთ, რომ თბილისი პრაიდის წარმომადგენლები დღეს შინაგან საქმეთა და სამინისტროსთან გიორგი გახარიას გადადგომის მოთხოვნით აქციას გეგმავდნენ. ისინი შინაგან საქმეთა და სამინისტროსგან ღირსების მარშის ჩატარების დროს უსაფრთხოების უზრუნველყოფას მოითხოვდნენ. პრაიდის ორგანიზატორები სამომავლო გეგმებზე განცხადების გაკეთებას დღის მეორე ნახევარში გეგმავენ. ღირსების მარშის მოწინააღმდეგეები კი პარლამენტის შენობასთან აქციას მართავენ. ბიზნესმენ ლევან ვასეძესა და მის მხარდამჭერებს რამდენიმე მოთხოვნა აქვთ, მათ შორის ისინი ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმებას ითხოვენ. ასევე აცხადებენ, რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს მარშის მოწყობის საშუალებას არ მისცემენ. რა განცხადებები კეთდება აქციაზე, ამას მარიამ სეთურიძე გვეტყვის. ახლა პირდაპირ ეთერში მარიამ გისმენთ. გაუქმდეს ანტიდისკრიმინაციული კანონი. ეს არის ის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელიც პარლამენტის მიმდებარე შენობასთან აქციაზე ჟღერდება. როგორც აქციის მონაწილეები და ორგანიზატორები ამბობენ, ანტიდისკრიმინაციულმა კანონმა ქვეყანაში შექმნა უკვე არაერთი პრობლემა და სწორედ ეს კანონია მიზეზი იმისა, რომ მათი თქმით გარკვეული ჯგუფებს აქვთ შესაძლებლობა, რომ ჩაატარონ დედაქალაქში ღირსების მარში. სწორედ ამიტომ მთავარი მოთხოვნა დღევანდელ
მთელ აქციაზე სწორედ უკავშირდება ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმებას. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, განცხადებებში ისმის, რომ აქ შეკრებილი ადამიანები არ მისცემენ საშუალებას თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს, რომ ჩაატარონ ღირსების მარში და თელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა განცხადებები, რომ ისინი სხვადასხვა ტერიტორიებს დაიკავებენ, იმ ტერიტორიებს, სადაც შესაძლოა აღნიშნული მარში გაიმართოს. როგორც იცით, პარლამენტის მიმდებარე შენობის ტერიტორიასთან ტარდება აქცია და შესაბამისად ჩვენ დავინტერესდით რა მოხდება იმ შემთხვევაში, როდესაც 7 საათზე აქ უკვე ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები გამოჩნდებიან და ისინი დააპირებენ აქციის გამართვას. როგორც ლევან ვასაძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ამ შემთხვევაში მათ პრობლემა არ აქვთ გამომდინარე იქიდან, რომ ოკუპაცია მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა ის ფორმები, რა ფორმებითაც გარკვეული ადამიანები საკუთარ პროტესტს გამოხატავენ, მათთვის არის მიუღებელი. მოვეთხოვთ გააუქმდეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და მიღებული იქნას კანონი საქართველოში გარყვნილების პროპაგანდის წინააღმდეგ. ჩვენ აკვართ დღის ბოლომდე. 7-მდეც აკვარ და ამის 12 საათამდეც. მეც მაგნას რომ ჩვენ ეს აქცია საბოლოო ჯამში ჩვენი მოთხოვნა გადაიზარდოს დიდ საერთო კაფისვაში. რაც აი ჭიათურაში მოხდა, გამოვიდა ხალხი, გამოვიდა ბოლოს აყვას ხალხს ყოლები ყველა და ბოლოს ეს კანონი მიიღეს. მადლობა ღმერთს, მუდმივ დაჯერებით აქ და როდი ჩვენებს რა მოხდება. მიზანი არის ჩვენი, რომ შევიდეს ცვლილება კანონში, რომელიც ანტიდისკრიმინაციასთან არის დაკავშირებული და აიკრძალოს ჩვენს ქვეყანაში გეი ღონისძიება. ამ აქციას ყავს ორგანიზატორები და ისინი გადაწყვიტავენ. ჩვენ პრინციპში არც ჩვენ არ გვინდა რომ აქ ვიყოთ და იმათაც არ ურჩევ რომ აქ იყვნენ და ჯობია რომ თავისუფალი იყოს ეს პროსპექტი და ადამიანებმა თავისუფლად შეძლონ სეირნობა თავიანთ საყვარელ პროსპექტზე. აქციის სირცხვილიას ორგანიზატორებმა სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელეს განცხადება და განმარტეს, რომ ისინი აპირებენ ტრადიციულად 7 საათზე პარლამენტის შენობასთან მოსვლას და საკუთარი მოთხოვნის გაჟღერებას, იმ მოთხოვნის, რომელსაც უკვე 18 დღეა ისინი აფიქსირებენ, მათ ასევე მოუწოდეს ხელისუფლებას და სამართალდამცავ ორგანოებს, რომ უზრუნველყონ მათი უსაფრთხოება, გამომდინარე იქიდან, რომ მათივე თქმით ადამიანები, რომლებიც პარლამენტის შენობასთან არიან შეკრებილები, ამჟამად არიან აგრესიულები. დღეს აქ პარლამენტის შენობასთან მიმდინარე აქციაზე მოხდა გარკვეული ინციდენტიც. ერთ-ერთი მოქალაქე სიტყვით გამოსვლისას ქალბატონმა თქვა, რომ ეს აქცია უნდა გაერთიანდეს იმ აქციასთან, რომელიც დღეს საღამოს 7 საათზე იგეგმება. სწორედ ამან გამოიწვია უკმაყოფილება აქ შეკრებილი ადამიანების და საბოლოო ჯამში სიტუაციის განმუხტა სამართალდამცველებს დასჭირდათ. ოკუპაცია ეს არის ის, რაც როლად ვაპროტესტებია ხალხო იმედი მაქვს რომ ვაპროტესტებთ ოკუპაციას ეს არ არის მამას მაღლობის დამკვიდრება არა ქართველები ვართ მამას მაღლობის წინააღმდეგ ოკუპაციას გმობთ მაგრამ დღეს ხარებეზე ვარ შეკრებილი ოკუპაცია გავაპროტესტოთ თქო ყველამ ერთად გავერთიანდეთ ამ მოთხოვნაში რა არის ამაში ან გავხებარ ბიზნესმენმა ლევან ვასაძემ და მისმა მხარდამჭერებმა შეკრება დაიწყეს დღეს დილის 6 საათზე კახეთის გზატკეცილზე მდებარე შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორები აპირებდნენ ღირსების მარშის გამართვას. ამის შემდეგ მათ უკვე გადმოინაცვლეს ვერის ბაღში, სადაც გააკეთეს განცხადებები და თქვეს, რომ არ მისცემენ საშუალებას თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს ღირსების მარშის ჩატარების და ახლა როგორც ხედავთ, აქცია ამჯერად უკვე მიმდინარეობს პარლამენტის შენობასთან, სადაც ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის
ანტიდისკრიმინაციული კანონის გაუქმება. მადლობთ მარიამ სეთურიძე საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ეთერში. რუსული ავიასანქციები, ოქროსის შეღავათის გაუქმება და ბიზნესისთვის აქტუალური სხვა თემები. პრემიერ-მინისტრი ბიზნესასოციაციის წევრებს ხვდება. მამუკა ბახტაძესთან ერთად შეხვედრას ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა, ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრევიშვილი და ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე ესწრებიან. სანდრო ჯუფალაკიანი განარსობს თემას. ახლა ღია ეთერში სანდრო გისმენთ. დიახ, მოსკოვის მიერ დღეიდან ამოქმედებული ეგრეთ წოდებული ავიასანქციები ეს ერთ-ერთი მთავარი თემაა, რომელიც აწუხებს ბიზნესს და რომელზეც მიმდინარეობს მსჯელობა დღევანდელ შეხვედრაზე. მე შეგახსენებთ, რომ სხვადასხვა გათვლებით საქართველოს ეკონომიკას წელს შესაძლოა რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი დააკლდეს. ბიზნესასოციაციის წევრებს მიაჩნიათ, რომ შესაძლოა ბიზნესისთვის, დაზარალებული ბიზნესისთვის, ასე ვთქვათ, ამოქმედდეს გარკვეული შეღავათები, მაგალითად ქონების გადასახადის ნაწილში, ასევე დღევანდელ შეხვედრაზე საუბრობენ ოქროსის შეღავათებზე, გაუქმებულ შეღავათებზე და ბიზნეს ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ ეს შეღავათი ბიზნესისთვის უნდა აღდგეს. მე დავაფიქსირებ ბიზნესის განწყობას და ბიზნესის ხედვან ამასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან კონკრეტული მოთხოვნა გვაქვს, გვინდა რომ ეს გაუხდეს ეს რეგულაცია, რომელიც მაისის ბოლოს იქნა მიღებული და გასაკურველია ვფიქრობთ, რომ ეს იქნება სწორი გადაწყვეტილება. მაგრამ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია რა არის მთავრობის გადაწყვეტილება და ისინი რას ფიქრობენ. ჩვენ გვინდა არგუმენტირებული პასუხი მოვისმინოთ, ხო, ეს მნიშვნელოვანი, ასევე ერთ-ერთი საკითხი იყო თქვა ქონების გადასახადის გარკვეული პერიოდით გაუქმება იმ სექტორისთვის, რომელიც ყველაზე მეტად თეორიულად შეიძლება დაზარალდეს და ეს უკვე დღესაც სახეზეა. გასაკურველია ვისაუბრებთ იმაზე, რომ რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს უარყოფითი რუსული ფაქტორის ეკონომიკური ემბარგოსთან, ფრენების შემცირებასთან, ტურისტული ნაკადების შემცირებას საქართველოში, ამა რა შედეგი უნდა მოიტანოს, რას ველოდებით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ხელისუფლებასთან ერთად და ამიტომ არის რომ ფართო სპექტრი იქნება ბიზნესის წარმოადგენელი. ალბათ შეხვედრის დროს სამუშაო ფორმატში იქნება განხილული რიგი სამუშაო საკითხები, თუ რა არის ის საპასუხო ნაბიჯები, რომელიც შეიძლება ხელისუფლებამ, მთავრობამ განახორციელოს ბიზნესის მხარდასაჭერად. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტრო რეგიონებში აქტიურად მართავდა შეხვედრებს ბოლო პერიოდის განმავლობაში და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ბიზნესმა დასვა ეს მთავარი მოთხოვნები, რომელიც უკავშირდება იმ მაკომპენსირებელ ნაბიჯებს, რომელიც ამემართულებით შეიძლება გადაიღოს და ბუნებრივია ეს სამოქმედო გეგმა სავარაუდოდ ეკონომიკის სამინისტროს ბიზნესთან მიმართებაში ექნება, ეს ეხება ძირითადად ტურისტულ ინდუსტრიას და იმ შემთხვევაში თუ აიკრძალება სხვა ტიპის პროდუქციაზე, ალბათ ამ შემთხვევაში იქნება გარკვეული ალტერნატივა. 2019 წლის ბოლოს ჩვენ მქონდა მოლოდინი, რომ საქართველოში შემოვიდოდა 1,700,000-მდე რუსეთის მოქალაქე როგორც ტურისტი. პირველი 6 თვის განმავლობაში საქართველოში უკვე შემოვიდა 700,000-მდე რუსეთის მოქალაქე და შესაბამისად დღეს ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ გვაქვს 1 მილიონი ტურისტი, რომელიც ეკონომიკურად ითარგმნება როგორც 2 მილიარდი ლარი ჩვენ ეკონომიკაში. შესაბამისად გამოწვევა ბუნებრივია მდგომარეობს ამაში. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში და ფაქტობრივად უკვე ერთი კვირა ყოველდღიურ რეჟიმში ვიმყოფებით კერძო სექტორთან კომუნიკაციაში, ბუნებრივია მათ შორის უმთავრესად ჩართული არის ეკონომიკის მინისტრი, ჩვენ ვიყავით აჭარის რეგიონში, ქობულეთში, ბათუმში, ქუთაისში, ისევე როგორც გუშინ ვიყავით კახეთში და ის რაც დღეს ხდება, ჩვენ გვაქვს საქმე საკმაოდ დიდი რაოდენობის ჯავშნების გაუქმებაზე და შესაბამისად მაქსიმალურად ეხა ჩვენი როლი მდგომარეობს იმაში, რომ მინიმუმამდე შევამციროთ ის შესაძლო ზიანი. შეხვედრა დახურულ ფორმატში უკვე საათნახევარია, რაც მიმდინარეობს და მისი დასრულების შემდეგ უკვე გვეცოდინება, თუ რა ინფორმაცია მიაწოდა ხელისუფლებამ ბიზნესმენებს. მადლობთ სანდრო, ეს სანდრო ჯუფალაკიანი იყო. საპენსიო სააგენტო საინვესტიციო საბჭო დღეს პირველად შეიკრიბა, როგორც ხდომის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი საბჭოს თავმჯდომარე ოლივერ რუსო გახდა, მისი მოადგილე კი ჟან ფრედერიკ ვოლსენი იქნება, როგორც ჟურნალისტების საბჭოს წევრებმა განუცხადეს, საპენსიო თანხების ინვესტირება საინვესტიციო დოკუმენტის შემუშავების და მთავარი საინვესტიციო ოფისრის შერჩევის შემდეგ დაიწყება. ამ დროისთვის საპენსიო დანაზოგების მთლიანი მოცულობა 270 მილიონ ლარს აღწევს. დღეს გქონდა საბჭოს პირველი შეხვედრა, სადაც დავგეგმეთ სამომავლო საქმიანობა და ვიმსჯელეთ საინვესტიციო პოლიტიკაზე. ვხედავთ, რომ საინტერესო პოტენციალი აქვს საქართველოს ეკონომიკის დაფინანსების კუთხით. ეს სარგებელს მოუტანს საქართველოს მოქალაქეებსაც. კანონის თანახმად საპენსიო დანაზოგები პირველი 5 წლის განმავლობაში შექმნის მხოლოდ დაბალრისკიან საინვესტიციო პორტფელს და ასეთი დოკუმენტაცია, ასეთი უკაცრავად, ასეთი საინვესტიციო ინსტრუმენტები
საქართველოში დღეს არის და შესაბამისად საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, როდესაც იქნება მზად, იქნება გაწერილი ზუსტად რამდენი სად ჩაიდება და როგორ და როდის. ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის გარდაცვლილი დირექტორის აკერზაიაშვილმა გენერალურ პროკურატურას ვიდეო მასალა გადასცა, როგორც პროკურატურიდან გამოსულმა ბაჩანა შენგელიამ განაცხადა, ვიდეო მასალა შეეხება თათბირს, რომელზეც მისი თქმით აკერზაია საქმიანობის შესწავლის საკითხი გადაწყდა და რომელსაც უშუალოდ გიორგი გახარია ესწრებოდა. შენგელია ითხოვს საქმეში მონაწილე პირების და მათ შორის გიორგი გახარიას დროულ დაკითხვას. ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლაში ჩატარებულ ინსპექტირებასთან დაკავშირებით გამოძიება უფლებამოსილების შესაძლო ვოროტად გამოყენების ფაქტს მიმდინარეობს. ზუგდიდის მე-6 სკოლაში ინსპექტირება მოქალაქის წერილი საფუძველზე გასულ წლის ნოემბერში ჩატარდა, დეკემბერში კი ინსულტის შედეგად გარდაიცვალა სკოლის დირექტორი აკერზაია. მივაწოდე დეტალური ინფორმაცია ამ თათბირის მონაწილეების თაობაზე, თუ რაზე იყო საუბარი, როგორ გადაწყდა კონკრეტულად მე-6 სკოლაში შემოწმების გამოგზავნა და დირექტორის სკოლიდან გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით. მე მიმაჩნია, რომ აუცილებლად უნდა გამოიკითხოს პირველ რიგში შინაგან საქმეთა მინისტრი და თუ დადასტურდება მის მიერ პოლიტიკური დევნის დავალების მიცემა მიხეილ ბატიაშვილისთვის, აუცილებლად გიორგი გახარიაც უნდა მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისგებაში. ერთიანი ეროვნული გამოცდების მიმდინარეობას ქუთაისში არსებულ სამივე საგამოცდო ცენტრში დღეს შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი დაესწრო. აბიტურიენტები გამოცდას დღეს უცხო ენაში აბარებენ. ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ქვეყნის მასშტაბით დარეგისტრირებული 51,000-მდე აბიტურიენტი და გახსნილია 23 საგამოცდო ცენტრი. ერთიანი ეროვნული გამოცდები 1 ივლისს ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოცდით დაიწყო და 23 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. ახლა კი მოამბეში ბიზნეს პარტნიორის ანონსის დროა. ნიკა მოგუპანიანი შემოგვერთება ახლა ღია ეთერში. ნიკა, მოგესალმებით, რაზე ისაუბრებს დღეს გადაცემაში? მარიამ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს ბიზნეს სექტორისა და პრემიერ-მინისტრის შეხვედრაზე ვისაუბრებთ, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს. გავიგებთ, რა აწუხებს ბიზნეს სექტორს და აქვს თუ არა მთავრობას სამოქმედო გეგმა შექმნილი ვითარების ფონზე. ასევე ვისაუბრებთ ელექტროენერგეტიკული სისტემების საერთაშორისო საბჭოს შეხვედრაზე, რომელიც თბილისში პირველად იმართება. გადაცემის მეორე ნაწილში კი ფაროსთანასთან ბრძოლის შედეგებს განვიხილავთ და გავარკვევთ, როგორ მიმდინარეობს მეთხილეობის პროგრამა საქართველოში. რამდენიმე წამში ეთერში ვართ, ასე რომ დარჩით პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობთ, ნიკა. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში უკვე 18 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის სიახლეებს გაეცანით ერთი ტივიჯიზე. Radio